მოგესალმებით დღის მთავარი თემებითა და სტუმრებით ეთერშია დღის ქრონიკა. 26 ოქტომბრამდე ზუსტად 2 კვირაა დარჩენილი. კამპანია, რომელიც მეტწილად მშვიდვითარებაში წარიმართა, ახლა დასკვნით ფაზაში გადადის. ხელისუფლება არ გამორიცხავს პროვოკაციებს, რადგან ვარაუდობს, რომ წაგების მომლოდინე ოპოზიციას მხოლოდ ეს გზა აქვს დარჩენილი. პრემიერ-მინისტრი და ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი ამბობს, რომ რეალური პერსპექტივიდან გამომდინარე მოსალოდნელია ისეთი მძიმე დანაშაულებიც, როგორიც იყო 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე ოპოზიციონერ გივი თარგამაძის მანქანის აფეთქება. Სწორედ ამ საქმეში ბრალდებული ხეჩუეშვილის დაკავება და ჩვენება, რომ თარგამაძეს სააკაშვილისა და გიალორთიფანიძის დავალებით უთვალთვალებდნენ, ხელისუფლებას ანალოგიური სცენარის მცდელობაზე საფუძვლიან ეჭვს უჩენს. თუმცა პროვოკაციების მოსურნეებს იქვე აფრთხილებს, რომ სახელმწიფო ნებისმიერ ასეთ მცდელობას შესაბამის მკაცრ პასუხს გასცემს. არჩევნების მოახლოებასთან ერთად ვიგებთ სადამკვირვებლო მისიების შეფასებებსაც. ბეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების ოფისის შუალედური დასკვნა, რომელიც განვლილი ერთი თვის პერიოდს მოიცავს, ხაზს უსვამს წინასაარჩევნოდ საკმაოდ მშვიდ გარემოს. აღნიშნულია პოლიტიკურად პოლარიზებული ფონდის არსებობა, რაზეც ხელისუფლება ამბობს, რომ ეს ერთადერთი იდენტიფიცირებული პრობლემაა და არ ნიშნავს კონკურენტული და თავისუფალი არჩევნების კუთხით პრობლემებს. საარჩევნო გარემოს კონტექსტში ეუთო ოდირის ანგარიში ცესკო საქმიანობასაც აღწერს და საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ ამომრჩევლების ინფორმირების, ახალი ტექნოლოგიების გამოყენების და ვადების ზედმიწევნით დაცვით წარმართულ პროცესს დადებითად ახასიათებს. თუმცა თანამშრომლებზე ზეწოლის ფაქტებზე საუბრობს თავად ცესკო, რომელიც ახლა ყველაზე საპასუხისმგებლო ეტაპისთვის, კენჭისყრის დღისთვის მზადების პროცესშია. დღისა და კვირის მთავარი თემების ანალიზით ჩვენი სტუმარი რამდენიმე წუთში ქართული ოცნების წევრი, პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე გიორგი ბოლსკი იქნება. საარჩევნო ადმინისტრაციის მუშაობაზე, მზადების ეტაპსა და თანამშრომლების მიმართ ზეწოლის მცდელობებზე სასაუბროდ სტუდიაში შემოგვერთდება ცესკოს თავმჯდომარე გიორგი კალანდარიშვილი. დღის ქრონიკის დასკვნით ნაწილში კი ქუთაისის ტექნოლოგიური ჰაბის მიზნებსა და დანიშნულებაზე ჩვენს კითხვებს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარე ავთანდილ კასრაძე უპასუხებს. და მივესალმებით ჩვენს პირველ სტუმარს, გია ბოლსკი, პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე, ქართული ოცნების წევრი და საარჩევნო სიის დელეგატი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონ გიორგი, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოდი საუბარი რამდენიმე მთავარი თემიდან დავიწყოთ. ეუთო ოდირის შუალედური ანგარიშის შეფასებით რა ჩვენ ამ დასკვნამ. როგორი იკითხება ის ტექსტი, რითაც დოკუმენტი აღწერს საარჩევნო გარემოს? ერთი მხრივ შვიდ გარემოზეა ხაზგასმა და მეორე მხრივ პოლარიზების ფონის აღნიშვნა. ეს რა დასკვნის გამოტანის საფუძველს იძლევა? არის თუ არა ეს ცალკეული შენიშვნები ისეთი, რაც ეჭქვეშ დააყენებდა წინასაარჩევნო პროცესის სამართლიანობას? მოგესალმებით, რასაკვირველია, კარგი შეკითხვა იყო რა. როგორ იკითხება ეს შეფასება? Ну, პირდაპირ იკითხება ისე, რომ ზუსტად ისეთია მდგომარეობა, როგორც აღწერილია, შვიდი გარემო, მაგრამ პოლარიზების მაღალი დონე. პოლარიზების მაღალი დონე აღნიშნულა ყველა ქვეყანაში, ევროპულ დემოკრატიებში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, როდესაც არჩევნები იმართებოდა კიდე საპრეზიდენტო, სენატის თუ კონგრესის. მაგრამ მთავარია, რომ ეს პოლარიზება არ გადაიზარდოს იმ სცენარში, რომელსაც დიდი ხანია გეგმავენ ჩვენი ოპონენტები რადიკალური ოპოზიციიდან. ეს სიტყვაც, რადიკალური ოპოზიცია, უკვე გაჩნდა და მე ვფიქრობ, ეს არის არა რადიკალური ოპოზიცია, არამედ შეთქმულთა ჯგუფი საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ. აქედან გამომდინარე, ყველაფრის მოლოდინია სწორი შეფასება, რაც გაკეთდა პრემიერ-მინისტრის მიერ, და ეს არ არის პრემიერ-მინისტრის, ჩემი ან ნებისმიერი ჩვენი გუნდის წევრის აზრი. საზოგადოება ხედავს, რომ ამ მიმართულებით გამოცდილება გააჩნია დესტაბილიზაციის მცდელობა, ეს დესტრუქცია, საბოტაჟი არის თემა, რომელიც სამწუხაროდ საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში ყოველთვის დღის წესრიგში იდგა, განსაკუთრებით 2019 წლიდან მოყოლებული. კი ბატონო, ბატონო, არის გარკვეული საკითხები, რომლებიც თქვენი გუნდის წევრების თქმით, მისიის ინფორმირების მიუხედავად ამ ანგარიში არასახულა. აი მაგალითად, გუშინ ბრიფინგზე არჩილ გორდულაძემ ახსენა რამდენიმე ასეთი ფაქტი. ეს არის გარეჩარევების ფონი, სადამკვირვებლო ორგანიზაციების პოლიტიკური მიკერძოებულობა და ცალკეული ოპოზიციური პარტიების უარი. ხელი მოეწერა ცესკოს მიერ შეთავაზებულ ეთიკის კოდექსს. აი როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ მოხვდა ეს ფაქტები შუალედურ ანგარიში, დროში ვერ მოესწროა სახვა და გაქვთ მოლოდინი, რომ საბოლოო ანგარიში აისახება, თუ არ მიიჩნიეს და უშუალოდ მისის წარმომადგენლობა ყურადსაღებ ფაქტებად? პირველ რიგში, ეხლა წარმომადგენლებს ჯერჯერობით ნურაფერს დაობრალებთ, იმიტომ რომ
შეფასებები საკმაოდ ისეთია, პოზიტიურია, რაც რეალობას ასახავს, უბრალოდ ამ რეალობას გვერდს ვერ ავლიდა. სესკოსთან დაკავშირებით საგანგებო ანალიზი შეიძლება გაკეთდეს. საგანგებოს, იმიტომ ამბობ, რომ ამის უკან, როგორც თქვენ პირველ შეკითხვაში აღნიშნეთ, რიგი პროცესების მიმდინარეობს. პირველ რიგში ის, რომ შემოთავაზება ქონდა ასეთი, რომ დაგვეჯერებინა რადიკალური ოპოზიციისთვის და ვინაიდან ყველამ იცის, რომ ელექტრონული არჩევნები ვერ ყალბდება, ასეთი სურვილიც რომ ვინმეს ჰქონდეს, თუმცა ასეთი სურვილი არ ყოფილა, ჩაურთავ, რომ შემოთავაზება მიგვეღო რადიკალური ოპოზიციისაგან და თითქოს და ამას შეიძლება დაეწყმარებინა სიტუაცია და მისულიყავით საერთო რაღაც პოზიციამდე. მაგრამ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ადამიანთა ჯგუფი, ვინც დღეს სესკოშია, რომელთა საქმიანობა უმაღლეს დონეზეა შეფასებული ყველა კომპეტენტური ორგანიზაციის მიერ, რომელიც არანაირად არ განეკუთვნება რომელიმე პოლიტიკურ პარტიას, მეთუმეტეს კუთვნილებითან ინტერესით დარჩენილიყო და არ გაგვეკეთებინა არჩევანი იმაზე, რაც შემოგთავაზეს. ასე რომ აი ხალხს ჩვენ ხედავთ, ჩვენი არგუმენტი ის იყო, რომ საბოტაჟი არის თემა. როდესაც თავმჯდომარე არის ადამიანი, რომელიც დაკავშირებულია რადიკალურ ოპოზიციასთან, ვერ გააყალბებს არჩევნებს, გასაგებია, მაგრამ შეუძლია ისეთი სიტუაცია შექმნას, რასაც საბოტაჟი არა საბოტაჟი, არამედ უფრო მეტი ქვია და წინა პირობები შეექმნა კვლავ რადიკალური პროცესების განვითარებისთვის. მაგალითად ეთქვა, რომ გადავდექი, იმიტომ რომ რაღაც არ მოგწონს, ან გამოსულიყო რაღაც განცხადებით, რომელიც არ შეესაბამება რეალობას. ეს მათი მახასიათებელია, მათი ხელწერაა და მე არ ვფიქრობ, რომ მოვიქეცით რაღაცა არაკონსტრუქციულად. სესკო იქნება მთავარი შეტევის საგანი, უკაცრავად სამიზნე, და ამას ჩვენ ვხედავთ უკვე დიდი ხანია. სესკოს მიმართ შეტევა ნიშნავს განზრახვას, რომ არჩევნები შეფასდეს მიკერძოებულად, თუმცა აი ეს ელექტრონული არჩევნები ძალიან ბევრ გეგმას, მათ გეგმას დაუპირისპირდება. ამ ზრახვებზე, რომ სამიზნე იყოს სესკო, დღესაც ისაუბრ სესკოს თავმჯდომარე ფიქსით და ის რამდენიმე წუთში იქნება ჩვენი სტუდიის სტუმარი, მაგრამ აი ამ ზრახვები და მიზნები, ბატონ გია, რაზეც ხშირად საუბრობს ხელისუფლება და თქვენც აღნიშნეთ ახლა ჩვენი საუბრის დასაწყისში, რომ ეს პოლარიზება, რაც არის აღნიშნული ავთოს ანგარიში, მთავარია არ გადაიზარდოს იმ სცენარში, რასაც გეგმავენ რადიკალებიო. აი ჩვენს ჩვენ მიერ ნახსენებამ შუალედურ ანგარიში ნახსენები, ასე ვთქვათ, ცესკოს საქმიანობის დადებითი შეფასება. ასევე გავიხსენებდი მაგალითად ამერიკის ელჩის მიერ რამდენიმე დღის წინ რადიო თავისუფლების თვით მიცემულ ინტერვიუში ნახსენებ ფრაგმენტს, რომ მან დადებითად მოიხსენია ცესკოს და საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობა. აი ცენტრალური საარჩევნო საქმიანობის დადებით კონტექსში წარმოჩენა, როგორ ფიქრობთ, რა ტიპის ნიადაგ შეიძლება უქმნიდეს ამ შესაძლო რევოლუციურ სცენარებს არჩევნების შემდეგ? არაფერ ამ პირიქით, მე მგონი, სერიოზული გაწმილებაა იმ ადამიანებისა, ვინც სხვა ინსტრუქციით მოქმედებენ და დღეს ფიქრობენ, რომ გააფთრებული შეტევა ცესკოზე არის ერთადერთი ბერკეტი, რომელთაც შეიძლება რაღაც გავლენა მოახდინონ ახალგაზრდებზე. ახალგაზრდებზე, მათ ენთუზიაზმზე, უკაცრავად ბრჭყალებში, რომ გარეთ გამოვიდნენ, შექმნან დაძაბულობის ის ხარისხი, რომელიც მეიდნამდე მეიყვანს, და მე გაცილებით უფრო სერიოზულად ვაფასებ იმ საფრთხეებს, ვიდრე ვთქვათ იგივე უთოოდერის მოხსენებაშია. საფრთხეები არსებობს, ჩვენ ის ადამიანები, ვინც უპირისპირდება დღეს ვითომ და პოლიტიკური პოზიციიდან ქართულ ოცნებას, რეალურად ეს არიან ადამიანები, ვინც სხვა არაფერი იცის, თუ არა აი ამ დესტაბილიზაციის ორგანიზების საკითხი. თუ ისინი დაკარგავენ ხარდაჭერას, საგარეო ხარდაჭერას, რეალურად ჩაფიქრდებიან იმაზე, რა ელით მათ.
პიროვნულადაც, იმიტომ რომ ქვეყნის წინაშე პასუხისგებლობა, პატარა საქართველოს წინაშე პასუხისგებლობა, რომელიც უშველებელი გამოწვევების წინაშე დგას, გაცილებით უფრო დიდია, უფრო დამაფიქრებელია, ვიდრე აი ეს წუთიერი რაღაც ამაღელვებელი და ხშირ შემთხვევაში სულელური ან უტიფარი განცხადებები, რასაც ჩვენი ოპონენტებისაგან ვისმენ. სერიოზული დაფიქრება საჭირო, განსაკუთრებით ახალგაზრდებს მიმართავ. არ უნდა აყვნენ ადამიანებს, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ ისინი გამოცვლილი არიან წარსულის ცოდვით, გამოცვლილი არიან იმ ემოციით, რომელიც უკავშირდება მასიურ დარღვევებს ადამიანის უფლებების, აღარ ჩამოვთვლი ახლა სიცოცხლის წართმევა, წამება და ასე შემდეგ. მაგრამ მთავარი მოღალატეობრივი ნაბიჯები, რომელმაც ოკუპანტ ჩააბარა 20% ჩვენი ქვეყნისა, არის კიდე გასარჩევი და გასაანალიზებელი. აქედან გამომდინარე, რაც დრო გავადა, რაც უფრო მოახლოვდება არჩევნები, უფრო გააფთრებული იქნება შეტევა სტაბილურობაზე და ამისთვის მზად უნდა იყოს. რა ტიპი შეიძლება იყოს ეს საფრთხეები ბატონკი არჩევნებამდე? რა ტიპი შეიძლება იყოს ეს საფრთხეები? დრო ხეჭუაშვილის დაკავების ფაქტორი და შემდეგ მისი ჩვენებაც, ჩვენებამაც ერთგვარად გაუმყარა ხელისუფლებას, ვარაუდი რომ შეიძლება მსგავსი პროვოკაცია. კარგია რომ შემახსენეთ ეგ თემა და კი ბატონო ეს კონკრეტული შეკითხვა, კარგია რომ შემახსენეთ ეს თვითონ თუნდაც ეგ ფაქტი. ძალიან სუსტია პოზიცია, რომელიც რაღაც ამ ხეჭუაშვილის ჩამოსვლის თემას სხვანაირად შეფრავს. ჩვენ ვიცით წარსული, წარსულიდან ვაფასებთ ადამიანების შესაძლო ქმედებას, რომელიც დღეს არიან პოლიტიკურ ველზე გაჭრილები. მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებსაც გულისხმობ. ეს ადამიანები წარსულელები არიან ყველაფერზე და წასულან ყველაფერზე, გაცილებით უფრო მძიმე დანაშაულებებზე, ვიდრე თქვათ გივით არგამაძის ლიკვიდაცია. გივით არგამაძის ლიკვიდაცია მოიტანდა გარკვეულ წინაპირობებს იმისათვის, რომ დაძებულობა მისულიყო იმ კონდიციამდე, როგორც ეს კიევში, უკრაინაში მოხდა. როცა ვიმეორებთ ხშირად მეედნის სცენარს, ამას საფუძველი გააჩნია. ასე რომ ადამიანი, რომელიც გადმოდის საზღვარზე, რომელიც ასახელებს გიალოთ ქიფანიძეს, ეს ის ადამიანია, გიალოთ ქიფანიძე ის ადამიანია, ვინც სააკაშვილის გადმოსვლაც დაგეგმა, რომელსაც რევოლუცია უნდა მოეწყო არჩევნების დღეს. მადლობა ღმერთს, იგი დააკავეს. მაგრამ ხომ ყველამ ვიცით სააკაშვილის გადმოსვლის ორგანიზების წინაპირობები, ყველამ ვიცით რა ხდებოდა ადრე, ყველამ ვიცით რაზე არიან წარსულები ადამიანები, რომელსაც პერსპექტივა არ აქვთ ესეთი სამართლიან არჩევნებში გამარჯვების. ომის პარტია ვერ გამარჯვებს საქართველოში და რეალობა ის არის, რაც მსოფლიოში ხდება, საქართველო ამას მედგრად უმკლავდება ამ გამოწვევებს და ელოდება იმ სიტუაციას, როდესაც მოლაპარაკება იქნება რეალური დღის წესრიგი და არა თქვათ დაპირისპირება. და ესენი ჩქარობენ, რომ როგორმე იქნებ ხელისუფლებაში მოხვდნენ, რომ ისე დაპირისპირებაში ჩაერთონ, სადაც მათი ფასი შეიძლება რაღაც გახდეს უფრო სარწმუნო, ვიდრე დღეს არის. დიდი მადლობა ადამიანები. დიდი მადლობა ბატონგია. გიორგი ვოლსკი, პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე, პასუხობდა დღის ქრონიკის კითხვებს. ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. ცენტრალური საარჩევნო კომისია ღიად საუბრობს საარჩევნო ადმინისტრაციის თანამშრომლების მიმართ ზეწოლის ფაქტებზე და ამ ფაქტებს ასაჯაროებს. სწორედ ამ თემას მიუძღვნა დღევანდელი ბრიფინგი ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ გიორგი კალანდარიშვილი. ახლა ჩვენი სტუდიის სტუმარია. მოგესალმებით ბატონ გიორგი. მადლობთ, რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში, გამონახეთ დრო, იმიტომ რომ ძალიან რთული და საპასუხისმგებლო პერიოდი გიდგათ ნამდვილად. მოდი დავიწყოთ საუბარი იმ თემით, რაზეც თქვენ შეეცადეთ დღეს, რომ საზოგადოების ყურადღება მიგექციათ. რამდენად დამთრგუნველი და შემაწუხებელი ადმინისტრაციის თანამშრომლებისთვის მსგავსი ფაქტები და რამდენად შეიძლება ეს გახდეს ხელი შემშველი საარჩევნო პროცესის ორგანიზებაში? საღამოშვიდობის ნათია, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ჩვენ სწორად აღნიშნეთ დღეს ჩვენი მთავარი გამოწვევა დროის უქონლობა არის, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ჩვენი მაღალი ანგარიშვალდებულებიდან გამომდინარე, რომ საზოგადოებას მუდმივად ჰქონდეს ოპერატიულად ობიექტური და ვერიფიცირებული ინფორმაცია სხვადასხვა საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით. მით უმეტეს იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც დღევანდელი ჩვენი ბრიფინგის მთავარ თემას წარმოადგენდა. ეს არის შესაძლო ზეწოლის ფაქტები გარკვეულ თანამშრომელთა მიმართებაში, როდესაც
Kushin, Kanhorzilda, Tanam Shomultan, Atobit Tanam Shomultan, Karko Xaunilis, Kagzauna, Romitat Mothonilio, Rom Mat Tait Oebinat, Positiebe, Romulus Sassinika, Webnan Institution, Amisha Sahem Sajarud Gaiket have been at Kans Hadebebe, Kinagam Dinarerum, Titkosts in Asar, Aris Archonebe, Ukamani Puli Rebuli, Da Akinagam, Motodem and Matrum, Dam Garikman, Europe is Harris. 20 Ratman, Hashinar Sobrum Harris, Kanhilashi Arshe, Ratomuda, Pormitikos, Ratomuda, Esquest. Ես გზავნილი თუ რაღაც მუქარის ელემენტსა შეიძლება ნუ ალბათ უფრო მოთხოვნა იყო ეს იყო გარკვეული ზეწოლა რომ თითქოს ეს იყო მოცემულობა და წარმოჩენა და ამიტომ მათ მოუწოდებდნენ რომ და რომელი რგოლის არიან ეს თანამშრომლები ანუ ეს თანამშრომლები არიან ორგანიზებულობა რამდენად დააზიანებდა პროცესს იცით როგორ არის მაღალი თანამდებობის პირებთან მიმართებაში ეს არ ყოფილა რამდენადაც ჩემთვის ამ ეტაპისთვის ცნობილია იმიტომ რომ პერიოდულად მოგვეწოდებოდა ხელმძღვანელობას ინფორმაცია ასეთი ფაქტების შესახებ, თანამშრომლების შესაბამისი სტრუქტურული ერთეულების მხრიდან და ცხადი არის ის, რომ ასეთ შემთხვევაში თანამშრომლებს სჭირდება მხარდაჭერა და ის, რომ ინსტიტუცია იდგა, დგას და იდგება ყველა თანამშრომლის გვერდით და დაიცავს მათ კანონიერ ინტერესებს და რა თქმა უნდა არავის არ მისცემს შესაძლებლობას, რომ სხვადასხვა ზემოქმედების გზით ზეწოლისა თუ სხვა იმ შემთხვევების, რომელიც ჩვენ წინა წლებში ასევე ვინახავს, მათ შორის მოსყიდვის ფაქტის მცდელობები, მათ შორის მუქარის მცდელობები და ასე შემდეგ, რაც ასევე საჯაროდ ცნობილი იყო ეს საზოგადოებისთვის ჯერ 2020-2021 წლის არჩევნებზე. ცხადია, რომ რა თქმა უნდა ჩვენ მივიღეთ ამის თაობაზე საჯარო განცხადების გაკეთების, ესე რომ ვთქვათ, აუცილებლობის შესახებ გადაწყვეტილება. და რა თქმა უნდა ინსტიტუცია დაიცავს ყველა თანამშრომლის კანონიერ ინტერესს და ბუნებრივია ასეთ სამზადისში, როდესაც ვიმყოფებით და 24 საათიან რეჟიმში თანამშრომლები ჩართული არიან იმისთვის, რომ შესაბამისი სამზადისი ეტაპის წარმატებით განხორციელებით უზრუნველყოთ არჩევნების დღის მაღალ პროფესიულ დონეზე ადმინისტრება, ასეთ დროს ვიღებთ ასეთი ტიპის თქვენ არეთ რა თქმა უნდა აზიანებს საარჩევნო გარემოს რომ აქამდე წყოფილა ხომ მსგავსი ფაქტები რა თქმა უნდა ასეთი არაერთი ფაქტი ყოფილა რა როგორია რეაგირება საგარეთ პროცესში ჩართული დასადამკვირვებლო საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების მხრიდან ზუსტად ჩვენი მიზანიც ეს იყო რომ საერთაშორისო ორგანიზაციების ინფორმირება მოგვეხდინა და გავაგრძელებთ ჩვენ ამ ინფორმირებას რა თქმა უნდა მე იმედს გამოვთქვამ რომ ისინი ასეთი ფაქტების შესახებ თავიანთ სადამკვირვებლო მისიების ანგარიშებში აღნიშნავენ კიდეც და ექნება სათანადო რეაგირება ამის თაობაზე თუმცა ასეთ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის ის რომ თუ ასეთ შემთხვევებს ექნება კამპანიური ხასიათი განგზობითი ხასიათი ან ისინი შეიცავს კანონსაწინააღმდეგო ქმედებებს ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა სათანადო ორგანოების მხრიდანაც მიექცეს ამ საკითხს ყურადღება და აღკვეთილ იქნეს ყველა ისეთი შემთხვევა რომელიც მიზნად ისახავს აი ესეთი ტიპის ზეწოლისა თუ გარკვეული გავლენების მოხდენის მცდელობას ეს რა თქმა უნდა არ იქნება სახარბიელო არც ერთი მხარისთვის ვინც არ უნდა იდგეს ამ ორგანიზებული პროცესის მიღმა ეს კონკრეტული ჯგუფი იქნება თუ კონკრეტული პირები იქნება გამომდინარე უბრალოდ ერთადერთი რაც შეიძლება ამან ზიანი გამოიწვიოს ეს არის ის რომ პოლარიზებული გარემოს პირობებში კიდევ უფრო ხელი შეუწყოს საარჩევნო გარემოს დაზიანებას და რა თქმა უნდა იმიტომ რომ მიუხედავად ასეთი გზავნილებისა ინსტიტუციის თანამშრომლები არიან მოწოდების სიმაღლეზე და რა თქმა უნდა ისინი ღირსეულად პროფესიონალურ დონეზე გააგრძელებენ თავიანთ საქმიანობას. კი ბატონო, ყოველ შემთხვევაში ის უკვე რაც მოხდა აქამდე გამოქვეყნებულ ანგარიშებში ეს არის ცესკოს საქმიანობის დადებით შეფასება მე ვახსენე ჩვენს წინა სტუმართანთან სტუმართანაც ეუთოოდირის შუალედური დასკვნის ერთი ნაწილი რომელიც სწორედ თქვენი ადმინისტრაციის მუშაობას ეძღვნება და აღნიშნულია რომ ცესკო ყოველგვარი ვადის დაცვით ფართომასშტაბიანი საინფორმაციო კამპანიების წარმოებით მართავს პროცესს რომ მიესალმება უდირი ცესკოს მხრიდან გატარებულ ღონისძიებებს რომლებიც მომსახურება ამორჩევლების ინფორმირებას ახალი ტექნოლოგიების გამოყენების გამარტივებას ამ მათ ეფექტიან გამოყენებას და ასევე იყო რამდენიმე დღის წინ ელჩი რობინ დანიგანის განცხადება რომ მასზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ცესკომ და მისმა მუშაობამ აი ამ ზეწოლის ფაქტების პარალელურად აქცენტები ცესკოს საქმიანობის დადებით შეფასებაზე და მის გამართულ ფუნქციონირებაზე რამდენად ამცირებს პოსტსაარჩევნო პერიოდში ეჭვებს საარჩევნო ადმინისტრაციის გამართულ მუშაობაზე.
იმიტომ რომ ასეთი ეჭვები რომ შეიძლება დადგეს დღის ეს რიგში, ამაზე ძალიან ხშირად მიუთითებენ ხოლმე ხელისუფლების წარმომადგენლები, რომ ეს არის მიზანი საარჩევნო პროცესში ჩართული სხვა სუბიექტების. ჩვენ პირველ რიგში მე მინდა დადებითად შევაფასო ეს შეფასებები, რომელიც ინსტიტუციამ დაიმსახურა, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის გარკვეულწილად ასახვა იმ რეალობის, რასაც ჩვენ ვახორციელებთ. Და შეიძლება კიდევ შეიძლება ქონოდა მოლოდინი, რომ კიდევ დამატებით სხვა საკითხებთან მიმართებაში ასევე გამახვილებულიყო ყურადღება, ნუ მაგრამ რა თქმა უნდა ეს მათი საქმიანობის შედეგი არის, მათი შეფასების საგანი არის და ბუნებრივი არის ეს რა თქმა უნდა არ წარმოადგენს ჩვენი ესე ვთქვათ შეფასების საგანს. Тоже, რა თქმა უნდა, საყურადღებოა, ბუნებრივია ეუთოდირის მოსაზრებები, მათი მიგინებები, ისევე როგორც ქალბატონი ამერიკის ელჩი შეფასებები. ეს არის, ფიქრობ, რომ ეს არის ობიექტური შეფასება ამ პროცესთან მიმართებაში და ასახავს რეალობას და ეს ნიშნავს იმას, რომ საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციები, მათ შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები დარწმუნდნენ იმაში, რომ მთელი წინა საარჩევნო პერიოდის განმავლობაში ის манипуляციური უსაფუძვლო განცხადებები, რომელიც ინსტიტუციის წინააღმდეგ სტიგმატიზებით დაწყებული გაგრძელებული დისკრედიტაციის კამპანიებით ისმოდა, იყო უსაფუძვლო და ემსახურებოდა მხოლოდ და მხოლოდ გარკვეული აღქმების ფორმირებას იმის თაობაზე, რომ ინსტიტუციასთან მიმართებაში გარკვეული უნდობლობა შეიქმნას და ინსტიტუციის და კომისიის აფილირება განხორციელდეს მართულ პარტიასთან და ამით წარმოჩინდეს თითქოს ინსტიტუცია არის მიკერძოებული. ჩვენ ასევე ვკითხულობთ ეუთო ოდირის ანგარიში, მე აქ ამაქვს თან ეს ანგარიში, გარკვეულ ფრაგმენტებს იმის თაობაზე, რომ ასევე შეფასებული არის საკანონმდებლო ცვლილებების ნაწილში ის ცვლილებები, რეგულაციები, რომელიც უკავშირდება ხელმძღვანელი პირების და ზოგადად კომისიის დაკომპლექტებას, იქ მოადგილის პოზიციის გაუქმებას თუ სხვა არაერთ ცვლილებას, რომელიც შეფასებული არის იმდაგვარად, რომ თანამოსაუბრებმა გააზიარეს გარკვეული წუხილი ამით შესაძლო მიკერძოების საკითხზე და მე მესმის, რომ ეს არ არის ჩვენი შეფასების საგანი, ეს არ იყო ჩვენი ინიციატივა და რა თქმა უნდა მოპასუხე ამ შემთხვევაში ცენტრალურ საარჩევნო კომისია ვერ იქნება. თუმცა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის ის, რომ ასევე მომავალ დასკვნებში ეუთო ოდირმა და სხვა ყველა შესაბამისმა უფლებამოსილმა სადამკვირვებლო ორგანიზაციამ ასევე ყურადღება გაამახვილოს არა ცალკე აღებულ საკანონმდებლო მოცემულობაზე და მასთან დაკავშირებულ შეფასებებზე, ასევე გააკეთოს რეალურად პრაქტიკაში მათი აღსრულების ნაწილში ხომ არ შეიქმნა რაიმე უხერხულობა ამ ცვლილებების არსებობით, მათ შორის იმ ნაწილში თუნდაც ხომ არ ვლინდება რაიმე მიკერძოების, დამოუკიდებლობის, აფილირების ფაქტები და ქმედებები ადმინისტრაციის. რა თქმა უნდა, ხო, იმიტომ რომ ერთია, რომ მე მესმის, რომ შეიძლება ცვლილება ვიღაცისთვის არ იყოს მოსაწონი, კი ბატონო, ეს მათი შეფასების ნაწილი არის, ამაზე მოპასუხე ინსტიტუცია არ გახლავთ, ჩვენ მხოლოდ ამ შემთხვევაში შეგვიძლია აღვასრულოთ გარკვეული ნორმები, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ როდესაც შესაძლო მიკერძოებაზე არის საუბარი, ასეთ შემთხვევაში ადამიანები, რომლებიც ამ წესის შესაბამისად შეირჩნენ და ახორციელებენ საქმიანობას, შეფასდეს მათი ქმედებები, მათი მოქმედებები პრაქტიკაში და ამ მიმართულებითაც რა თქმა უნდა სასურველი არის იყოს შესაბამისი შეფასებები. იმიტომ რომ იგივე აქ საუბარი არის მოადგილის პოზიციის გაუქმებაზე და შესაძლო გავლენებზე, რამდენად ამ პოზიციის გაუქმებამ ხომ არ გამოიწვია რაიმე მიკერძოებულობა ინსტიტუციის მასში, როდესაც პრაქტიკაში თუ შევხედავთ ამ ყველაფერს, იმ თავითვე ნახავთ, რომ რეალურად კომისიის წევს, რომელიც მანამდე თქვათ მოადგილის პოზიციას იკავებდა და მნიშვნელობა არ აქვს, ვინც არ უნდა ყოფილიყო ასეთ შემთხვევაში, მაშინაც და ეხაც იგივე გავლენა აქვს კომისიურ გადაწყვეტილებებზე, რაც დროის სხვადასხვა მონაკვეთში, სხვადასხვა კანონმდებლობის ფარგლებში, ისევე როგორც შემდგომ სხვადასხვა ნაწილებთან მიმართებაში. ამიტომ სასურველია, რომ მომავალში ამ მიმართულებითაც იყოს შესაბამისი შეფასებები გაკეთებული, რომელიც კიდევ ერთხელ ამ მხელს სიტუაციას იმაში, რომ
ის მადისკრედიტებელი და მანიპულაციური შეფასებები, რომელიც ინსტიტუციის კონკრეტულ პერსონალიებთან თუ კონკრეტულ საქმიანობებსთან და ქმედებებთან მიმართებაში არის, კიდევ ერთხელ შეხედავ საზოგადოება, რომ ის არის უსაფუძვლო და მხოლოდ მიზანმიმართულ. კიდევ ორ თემაზე უნდა მოვასწროთ საუბარი, დიდი დრო არ გვჭირდება და ამიტომ იქნება თქვენ მოგიწიათ დღევანდელ ბრიფინგზე განმარტებები საზღვარგარეთ საარჩევნობებთან დაკავშირებით. ეს არის კიდევ ერთი სადავო თემა უკვე შიდა პოლიტიკურ ველზე. დაემატა რამდენიმე უბანი საზღვარგარეთ საარჩევნობების ჩამონათვალს, თუმცა ვერ მოხდა სტრასბურგი, რის გამოც პრეზიდენტმაც მოგმართათ წერილობითი განცხადებით, ხომ? რა კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, რა ეტაპზეა ეს საქმე, რატომ ვერ გაიხსნებოდა სტრასბურგში საარჩევნო? მადლობა ნათია, რომ ამ საკითხს შეეხეთ, იმიტომ რომ ეს საკითხი კვლავ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კიდევ ერთხელ გამოყენებული არის იმისთვის, რომ ერთის მხრივ ჩვენი უცხოეთში მყოფი თანამემამულეების შეცდომაში შეყვანა განხორციელდეს და არასწორი აღქმები შეიქმნა ამ საკითხთან დაკავშირებით, და მეორე ის, რომ როდესაც საკითხის მოგვარება, ესე რომ ვთქვა, შეუძლებელია, იმიტომ რომ შესაბამისი ვადები, შესაბამისი პროცედურები ამოწურულია, პლუს ეს ყველაფერი არ გადმოგვეცა ჩვენ შესაბამისი იმ უფლებამოსილი ორგანოდან, საგარეო საქმეთა სამინისტროდან, რომელიც თუ ამის მათთვის შესაბამისი საფუძველი იარსებებდა, აუცილებლად გადმოგვცემდა. და როდესაც ამ ყველაფრის შესახებ ცნობილი არის სხვადასხვა ჩართული მხარისთვის, რომ რაღაც მოქმედება, რაღაც პროცედურა არის შეუსრულებელი და წარმოუდგენელი, ცხადია ამ დროს ხდება ამ საკითხზე პედალირება და წარმოჩენა იმდაგვარად, თითქოს ცესკოს რაიმე მოქმედების გაკეთება ამ შემთხვევაში შეუძლია, ანუ შექმნას დამატებითი საარჩევნო უბანი სტრასბურგში და თითქოს ის ამას არ აკეთებს. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის სამართლებრივიდან პოლიტიკურ სივრცეში გადატანის მცდელობა, რომელიც მიზნად ისახავს ინსტიტუციის იმდაგვარად წარმოჩენას, რომ თითქოს ის რაღაცას არ აკეთებს და ამით რა თქმა უნდა მეტი პოლიტიკის შემოტანას ამ პროცესში. მაშინ როდესაც ბატონ გიორგი, უნდა გთხოვოთ ძალიან მოკლედ. ძალიან მოკლედ. აი აქ იმდენად ბევრი არის ასეა სასაუბრო. მარტივად რომ რატომ ვერ გაიხსნებოდა კონკრეტულად ამ მოგებაში. აი ძალიან მარტივად, აი იმ თავითვე რომ გამოვრიცხოთ ცესკოს კომპონენტი არის ის, რომ საარჩევნო უბნების შექმნის საფუძველს უცხოეთში წარმოადგენს საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაცია, ლოკაციები და შესაბამის ამომრჩეველთა რაოდენობა. იქ ამის შესახებ ეს ინფორმაცია არისო. მეორე, გასული არის ყველანაირი ვადები. მესამე, ცესკო კენჭისხრის დღემდე 30-ე დღემდე რაც იქნება, იმის მიღმა დამატებით სხვა ლოკაციაზე, თუნდაც ასეთი მომართვიანობა ჰქონდა ადგილი ფიზიკურად ვერ შექმნის საარჩევნო უბანს, ეს მეორე. მესამე, ჩვენ მოვთხოვეთ საგარეო საქმეთა სამინისტროს, უბრალოდ გამოვითხოვეთ ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ რატომ არ მოგვეწოდა, იმიტომ რომ ასევე მანიპულაციურად იყო წარმოჩენილი, რომ თითქოს იქ დიპლომატიური წარმომადგენლობა არსებობს და ამის შესაძლებლობა აქვს საგარეო საქმეთა სამინისტროს და თითქოს რომ ჩვენ ეს უნდა გაგვეკეთებინა, და შესაბამისი განმარტებიდან ასევე დგინდება, რომ ეს არის დიპლომატიური წარმომადგენლობა, მაგრამ ეს არის მუდმივი წარმომადგენლობა, რომელიც ქვეყანას წარმოადგენს შესაბამის საერთაშორისო ორგანიზაციაში და შესაბამის უცხოებთან. რა თქმა უნდა, არითვალისწინებს და მიიღწევა საერთაშორისო ამავე წერილში იყო აღნიშნული, რომ საგარეოს ქონდა მცდელობა გასულ წელს, რომ იქ დიპლომატი, რომელიც საკონსულო მიმართულებას უხელმძღვანელებდა, განეთავსებინათ, მაგრამ მათ ქონდათ ამ საკითხთან დაკავშირებით შესაბამისი პოზიცია უწყებიდან, რომ იქ ვინაიდან იყო მუდმივი წარმომადგენლობა, ეს ვერ მოხდებოდა და მათ ალტერნატიულად შეეთავაზათ სხვა ქალაქი, რის თაობაზეც დღეს მიმდინარეობს პროცედურები, რომელიც იმ თავითვე სპობს ყველანაირ სამართლებრივ საფუძველს იმის თაობაზე, რომ სადმე არსებობს სივრცე და შესაძლებლობა, რომ სტრასბურგში გაიხსნას საარჩევნო უბანი, რაც თავის მხრივ გვაძლევს ყველას იმ დასკვნის გაკეთების სამწუხაროდ ძალიან მცირე დრო გვაქვს. კი ბატონო, მე მინდოდა გვესაუბრა იმ სამუშაოებზეც, რაც აქვს ახლა დარჩენილი ცესკოს არჩევნებამდე, მათ შორის ტექნიკური საქმე, ბიულეტენების ბეჭდვა და ასე შემდეგ, თუმცა ძალიან მცირეა ჩვენი დრო და იქნება ორი სიტყვით მეკრად, აი ეს მნიშვნელოვანი პროცესი როდის უნდა დაიწყოს? ეს მნიშვნელოვანი პროცესი ფაქტობრივად მოქმედებაშია, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ჩვენ რამდენიმე დღის წინ მივიღეთ გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ ბიულეტენების ტექსტი დადგინდა და შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ 18 პოლიტიკური გაერთიანება მიიღებს ამარჩევნებში მონაწილეობას და ბიულეტენში მათ დახვდებათ ასარჩევად 18 პოლიტიკური გაერთიანება. ამას
ამასთანავე მიმდინარეობს სტამბებში უпроსტოდ იწება უახლოვეს დღეებში ბეჭდითი პროცესი, იწება ტექნოლოგიური საშუალებების გამართვა, შესაბამის ინფორმაციის ჩატვირთვა, გააქტიურება და ძალიან დიდი საოპერაციო ბიზნეს პროცესები და ბიზნეს მოქმედებები, რომელიც ამ მიმართულებით აუცილებელია, რომ შესაბამისი ლოგისტიკური საკითხები იყოს მოწესრიგებული და ეფექტიანად აღსრულებული, იმიტომ რომ არჩევნებამდე ძალიან ცოტა დრო რჩება და ზუსტად კანონმდებლობით და ჩვენი გეგმის მიხედვით ყოველი საათი, ყოველი წუთი არის განსაზღვრული რაღაც მოქმედება იმისთვის, რომ ჩვენ აი ამ ტექნოლოგიური და მათ შორის ტრადიციული უბნების შემთხვევაში შესაბამისი დისტრიბუცია, საარჩევნო ინვენტარი, საარჩევნო დოკუმენტაციის დაწყებული ბეჭდით, დამთავრებული შემოწმებით, პილოტირებით, ტესტირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ განხორციელდეს სათანადო ვადებში, რა მიზნითაც, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ძალისხმევა და ძალიან დიდი სამუშაოები ხორციელდება. მადლობ, ბატონ გიორგი. გიორგი კავანდარიშვილი ცესკოს თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ კი განვაგრძობთ დღის ქრონიკას. ქუთაისში პარლამენტის ყოფილ შენობაში პირველი ტექნოლოგიური ჰაბი განთავსდება. მოეწყობა ინტერაქციული სამეცნიერო ტექნოლოგიური მუზეუმი, სტარტაპ აქსელერატორი, საერთაშორისო IT სკოლა და ასე შემდეგ. არის გეგმა, რომ ქუთაისის ტექნოლოგიური ჰაბი უნდა იქცეს რეგიონისა და ქვეყნისთვის ამ მიმართულებით მთავარ ვიზიტულობის ცენტრად. საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარე ავთანდილ კასრაძე შემოგვერთდება ახლა პირდაპირ ეთერში ამ თემაზე სასაუბროდ. მოგესალმებით ბატონო ავთო, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. პარლამენტის ყოფილი შენობა უნდა გახდეს ტექნოლოგიური ჰაბის მთავარი ადგილი. რა რესურსი აქვს ქუთაის საერთაშორისო ტექნოლოგიურ რუკაზე იქცეს აი ამ რეგიონული მნიშვნელობის ტექნოლოგიურ ცენტრად? ჯერ ამით დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით ნათია, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველი რიგში როდესაც საუბრობთ ქუთაისის ტექნოლოგიურ ჰაბზე, ანუ ეს გადაწყვეტილება არ მიგვიღია შენობის გამო, აქ საუბრობთ ზოგადად ქუთაისის და მთლიანად იმერეთის პოტენციალზე. მოგეხსენებათ, რომ ქუთაისი განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საერთაშორისო აეროპორტი გაიხსნა და ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომელიც არის უპრეცედენტო მილიარდ ევროიანი ინვესტიცია ჩვენი ქვეყნის მომავალში, ეს ქმნის იმ ყველა ერთ-ერთ მნიშვნელოვან საჭირო ინგრედიენტებს, როდესაც ვიფიქროთ, რომ ქუთაისი გახდეს ტექნოლოგიური ჰაბი არა მარტო რეგიონის მასშტაბით, არამედ ევროპის მასშტაბითაც. ჩვენ სწორედ აქედან გამომდინარე შევისწავლეთ ის ეკოსისტემა, რომელიც ქუთაისში არსებობდა. რაღა თქმა უნდა, ჩვენ სურვილი ყოველთვის იყოს, რომ ქუთაისში ტექნოლოგიური პარკი გახსნილიყო, თუმცა მივედით იმ გადაწყვეტილებამდე, რომ ეს იყოს უფრო მეტი, ვიდრე ტექნოლოგიური პარკი, და ტექნოლოგიური პარკი არის ერთ-ერთი, თუმცა რაღა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი, თუმცა ქუთაისის ტექნოლოგიური ჰაბი ძალიან ბევრ სხვა კომპონენტს მოიცავს, რაც შესაძლებლობას აძლევს, რომ ქუთაისი რეგიონალური მნიშვნელობის ლიდერი, ასე ვთქვა, ქალაქი გახდეს. რა არის ამ კომპონენტებიდან თქვენთვის ყველაზე მთავარი, აი ამ კომპლექსური კონცეფციიდან, თუ შეიძლება ასე დავარქვათ? პირველი რიგში ეს არის სწავლების ელემენტი. როდესაც საუბრობთ მუზეუმზე, ეს იქნება 100%-ით ინტერაქციული მუზეუმი. ყველა ექსპონატი მთელი მსოფლიოდან იქნა ჩვენს მიერ უკვე შეძენილი, ეს ექსპონატები, 60% ექსპონატების უკვე შეძენილია. პოლონეთის კოპერნიკის მუზეუმი მაგალითად, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მუზეუმი არის სამეცნიერო მიმართულებით მთელ მსოფლიოში, სან-ფრანცისკოს მუზეუმი, ტოკიოს მირაკაის მუზეუმი, ასევე ჩინეთის რამდენიმე მუზეუმი, და ეს ექსპონატები არის 100% ინტერაქციული. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ახალი თაობა აღარ არის დაინტერესებული, რომ უბრალოდ შევიდეს მუზეუმში, დაათვალიეროს კონკრეტული ექსპონატი და ასე შემდეგ. ეს არის შეხებით, ინტერაქციით, მოქმედებით, ფიზიკის, ქიმიის, ტექნოლოგიის, მეცნიერების სწავლება და სიყვარული ამისათვის, იმიტომ რომ ჩვენი მომავალი თაობას დასაწყისშივე უნდა მივცეთ ეს მიმართულებები, რომ ჩვენ ძალიან ბევრი ტექნოლოგიური ბიზნესი და სტარტაპ კომპანია გქონდეს საბოლოო ჯამში. ასევე კრეატიული ინდუსტრიის სასწავლო ცენტრი, IT სასწავლო ცენტრი გაკეთდება ექსკლუზიურად სკოლის მოსწავლეებისთვის. დარწმუნებული ვარ, აი ქუთაისის ნებისმიერი სკოლის მოსწავლე იქნება დაინტერესებული, რომ სკოლის მერე მივიდეს იქ და მისთვის უსაყვარლესი, საინტერესო, აი მართლა რომ ბავშვები ენთუზიაზმით ხვდებიან ისეთი თემები ისწავლოს კრეატიულად. ეს არის ანიმაცია, ეს არის ვიდეო, ეს არის ხელოვნური ინტელექტი, დიახ.
ანუ ამ სფეროსთან გამომდინარე, ამ სფეროთი და ინტერესებიდან გამომდინარე, უნდა ვივარაუდოთ, რომ მეტი გათვლა მაინც არის ტექნოლოგიებით ახალგაზრდების დაინტერესებაზე, ხომ? ასევე ჩვენი მომავალი თაობა რო ჩავრთოთ ტექნოლოგიურ ფერხულში, ასე. კი ბატონო. ასევე ითქვა გუშინ პრეზენტაციაზე, რომ საქართველოს აქვს ამბიციური გეგმა, ამ ქართულ ხელოვნურ ინტერესზე მუშაობა, ამ ფაბში და ქართული ტექნოლოგიური ჰაბის გახსნა სილიკონველიში, ამერიკის შეერთებულ შტატებში. აი რამდენად ახლო მომავლის პერსპექტივაა ეს გეგმები? უახლო ეს მომავლის პერსპექტივის თემა, ანუ ჩვენ ამ მიმართულებით ასევე ძალიან ბევრი სამუშაოა გაკეთებული. ეს ქუთაის ტექნოლოგიური ჰაბის კონცეფცია, რომელიც თქვენ ახ საზოგადოებას გუშინ წარედგინა, წელიწადზე მეტი ძალიან ინტენსიური სამუშაოები მიმდინარეობდა და ბევრი ნაწილი უკვე დაწყებული არის, მაგალითად მუზეუმის ნაწილი, მაგალითად გარე ინფრასტრუქტურის ნაწილი და ასე შემდეგ. ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით რამდენიმე თვის წინ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ჯიტა საწლიან იუბილეზე გამო და ერთ-ერთ პრიორიტეტად და სწორედ ქუთაისის ტექნოლოგიურ ჰაბში შეიქმნება ექსელენს ცენტრი, რაც ნიშნავს, რომ ჩვენი მეცნიერები, კომპიუტერული მეცნიერების მიმართულებით data scientist-ები იქნებიან განთავსებული სწორედ ამ ჰაბში და უზრუნველყოფენ განავითარონ ქართული ხელოვნური ინტელექტი, რაც ჩვენი ეკონომიკის ციფრული ტრანსფორმაციისთვის ფუნდამენტურ მნიშვნელობას წარმოადგენს და ეს თითოეულ მოქალაქეზე უნდა ისახოს სწორედ იმ, ასე ვთქვათ, ციფრული ტრანსფორმაციის შედეგებით, რაც ხელოვნური ინტელექტს შეუძლია მოიტანოს. ამასთანავე, ასე ვთქვათ, ქუთაისის ტექნოლოგიურ ჰაბში მოეწყობა მთელი რეგიონის მასშტაბით, მთელი კავკასიის მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი კომპიუტინგ პაუერის ცენტრი, რაც ნიშნავს, რომ იქნება შესაძლებელი ძალიან სწრაფად მოხდეს მონაცემების დათვლა, ანალიზი, რაც მნიშვნელოვანია არა მარტო ზოგადად ეკონომიკის განვითარებისთვის, არამედ სხვა სფეროებში, მაგალითად ჯანდაცვის სფერო, მაგალითად სოფლის მეურნეობის სფერო და ბევრი სხვა მიმართულები, რაშიც საჭიროა ციფრული ტრანსფორმაცია ჩვენი ქვეყნის. თქვენ ახსენეთ ქალაქი სან-ფრანცისკო და სან-ფრანცისკოში ჩვენ უკვე რამდენიმე წელია გენერალური საკონსულო არის საქართველოს წარმოდგენილი და ჩვენ მათთან ერთად აქტიურად მუშაობთ, რომ არა მარტო საკონსულო იყოს წარმოდგენილი, არამედ ქართველი სტარტაპერებისთვის იყოს პლატფორმა, სადაც ისინი საერთაშორისო ინვესტიციებს ჩვენს ქვეყანაში მოიზიდავენ, ქართულ მაღალტექნოლოგიურ და ინოვაციურ სტარტაპებს ექნებათ ხიდი იმისთვის, რომ საქართველოდან, თბილისიდან პირდაპირ სან-ფრანცისკოში მოხდნენ და მათ თავიანთი იდეები მთელ მსოფლიოს მასშტაბით გაყიდონ უკვე. ავთო, თქვენ ახსენეთ ახლა საუბრისას ჯიტას 10 წლის იუბილე, მე მინდოდა ასე შევაჯამოთ ჩვენი საუბარი, რომ წლები გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველოში ინოვაციური სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებაზე დაიწყო ზრუნვა, ხომ, და დაიწყო მუშაობა. რა ეტაპზე ახლა ეს პროცესი, როგორია სურათი, რა ადგილი უკავია საქართველოს აი ამ რუკაზე, თუ შეიძლება ასე ითქვას, და როგორ შეუწყობს მას ხელს მაგალითად ისეთი შეღავათები, როგორც გუშინ ითქვა პრემიერმა ახსენა 0%-იანი საგადასახადო რეჟიმი ასეთი სტარტაპ კომპანიებისთვის? კი ბატონო. პირველ რიგში მართლაც ადრეული ეკოსისტემა არის საქართველოში, თუმცა არნახულ წარმატებას მივაღწიეთ არც ერთი გათვლებით, იმიტომ რომ ჩვენ ინოვაციების ეკოსისტემის განვითარება დაიწყეთ მსოფლიო ბანკთან პარტნიორობით, ევროკავშირთან პარტნიორობით, არც ერთი გათვლებით, არც ერთი ეს საერთაშორისო ორგანიზაცია არ გპირდებოდა, რომ ესე სწრაფად გაიზრდებოდა ინოვაციების ეკოსისტემა, თუმცა დავანახეთ, რომ ქართულ სტარტაპებს, ქართულ ინოვატორებს შეუძლიათ ძალიან სწრაფად ზრდა. მაგალითად, 35 მილიონის დაფინანსება გადახორციელა ამ 10 წლის განმავლობაში სახელმწიფო ინოვაციურ სტარტაპებში და ამ სტარტაპებმა 9 მილიარდზე მეტი ინვესტიცია ჩვენს ეკონომიკაში უკვე მოიტანეს. როდესაც საუბრობთ ინოვაციების ეკოსისტემის განვითარებაში, ასევე მინდა აღვნიშნო, რომ რეიტინგში, გლობალური ინოვაციების რეიტინგში საქართველო ყველა რეგიონის ქვეყანას უსწრებს და გასულ წელს მაგალითად 8 საფეხურით გავიუმჯობესეთ ჩვენი რეიტინგი. და ზუსტად როდესაც პრემიერ-მინისტრმა თქვა სრულიად ახალი საგადასახადო რეჟიმი ინოვაციური და მაღალტექნოლოგიური სტარტაპერებისთვის შემდეგი წლის დასაწყისიდან უკვე ძალაში შევა, რაც გულისხმობს 0%-იან გადასახადს პირველი 3 წლის განმავლობაში, შემდეგი 3 წლის განმავლობაში 5%-იან გადასახადს და შემდეგი 4 წლის განმავლობაში მხოლოდ 10%-იან გადასახადს. ეს არის აბსოლუტურად ყველა საჭირო ინგრედიენტი იმისთვის, რომ ქართული სტარტაპ ეკოსისტემა გლობალურ ბაზარზე კიდევ უფრო წარმატებულად იყოს წარმოდგენილი და ჩვენი ეკონომიკის სწრაფი განვითარება სწორედ ადამიანურ კაპიტალზე ორიენტირებული და ინოვაციებზე და ტექნოლოგიებზე იქნება. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ინოვაციებისა და ტექნოლოგიების აგენტოს თავმჯდომარე ავთანდილ კასრაძე იყო ჩვენი სტუმარი. დღის ქრონიკა ამით დასრულებულია. მიმდინარე სიახლეებს გაეცანით იმედი ნიუსჯიზე. მომავალ კვირამდე გემსჯიდობებით ნახვამდის.